მე ამ ბუნკერში ძალიან მაგარ რაღაცებს ვოულობ და ველოსიპედი რომ ვინმე ველოსიპედით გადააგდოს. დილით და საღამოს ძალიან საინტერესო ნაგავი. მე დღეს ვიპოვე ნაძვისხე და ჩანთა. ეს ჩვენი ფურის ბუნკერი. ფრთხილად უნდა იყო რომ ზოგჯერ ან გატა ან ვირთხა ამოხდეს ბუნკერიდან. აი ეს დათუნა მასუქა ეს იხვია. აი ეს ყველაფერი ქუჩაში ვიპოვეთ. ბჟერი სახლი გაქვს, თაგები შემოდიან, თაგები რაღაცა სიპარავენ, ფულებს და წამენ, თაგები აბაკუნებენ. მეცინია. შემი დაიყო 2 კილო ავათარი სახელი წამების ფული არ აქვს. დედა ვეყიდულობს.